USAID-ის სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამის ფარგლებში დღეს გორის მუნიციპალიტეტში სოფელ თორტიზაში ინმეწარმე ზურაბ მერებაშვილის სამაცივრე მეურნეობა გაიხსნა. აღნიშნული პროექტები მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონისთვის, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ჩვენი რეგიონი ამ ხილის განვითარებაში არის ერთ-ერთი მოწინავე და შესაბამისად ესეთი პროექტები ხელს უწყობს ბიზნესმენების, ასევე ფერმერების ხელშეწყობას და განვითარებას. აქვე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ზურაბ მერებაშვილს სოფლის განვითარების მცა აგენტოს დანერგემომავლის პროექტის ფარგლებში დაუფინანსდა, ესე იგი, ის მეურნეობა, სადაც მან გააშენა ტკბილი ალუბლის ბაღი. რა თქმა უნდა, ერთი და მეორე არიან ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში და შესაბამისად ეს გვაძლევს ჯანსაღ და ხარისხიან პროდუქტს. ასევე ასეთი სამაციურე და იგივე ცივი ხარისხის მიწოდება მნიშვნელოვანია არა მარტო ადგილობრივი მხოლოდ ერთი ფერმერისთვის, არამედ აღნიშნული სამაციურე მეურნეობის და ცივი ხარისხის მიწოდებით შეუძლიათ ისარგებლონ ადგილობრივმა სხვა ფერმერებმაც. We're here in Tortiza in Cheetah-Cartley to open a new cold storage facility. ეს არის USAID-ის საქართველოს მთავრობის და კერძო სექტორის, რა თქმა უნდა, ერთობლივი შედეგი. ჩვენ ერთად შევძელით ამის, საერთო ძალებით შევძელით ამის განხორციელება და ეს, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს ქვეყანაში ეკონომიკის გაძლიერებას. პირველი რატომაც ამას აქვს ასეთი მნიშვნელობა, ეს შექმნის სამუშაო ადგილებს, ასევე შესაძლებელი იქნება, რომ ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზთან მდებარე სოფლებსა და სამხრეთ ოსეთის მხარეს მდებარე სოფლებს შორის მოხდეს დაკავშირება აი ამ ბაზრების, ფერმერები გაძლიერდნენ უფრო მეტად. მეორე რატომაც არის ეს მნიშვნელოვანი, ეს არის თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატების მთავრობა, საქართველოს მთავრობას და კერძო სექტორს შორის, რაც გადამწყვეტ და წამყვანია კერძო სექტორის ჩართულობა, განსაკუთრებით კი კერძო ფერმერების ჩართულობა. ეს ძალიან კარგია და რაც შეეხება თქვენს მეორე კითხვას, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ მსგავსი პროექტებზე, მუშაობას და საქართველოსთან კიდევ მჭიდრო თანამშრომლობას. To developing the country further and to growing the economy in the future. So it's great to see Georgia's private farmers collaborate in this initiative as well. We are continuing and we're deeply invested in Georgia's agriculture as we have been for many years and we will continue to be so invested in the future.